მადლობთ მოგესალმებით. Ერთ-ერთ ეკონომიკურ ლეგენდაზე მინდა გესაუბროთ. Ლეგენდაზე, რომ რუსეთის ბაზრის გახსნა არის გადამრჩენელი და გადამწყვეტი საქართველოს ეკონომიკისთვის. Ლეგენდაზე, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს რეალობასთან. Რა თქმა უნდა, საქართველოში არ მეგულება არცერთი ადამიანი, არათუ პოლიტიკაში, საერთოდ ქვეყანაში, რომელიც იტყვის, რომ რუსეთის მიერ საქართველოს მიმართ სამხედროდ შემოღებული ემბარგო არის კარგი. Რა თქმა უნდა, მთავრობამ უნდა გადადგას ნაბიჯები, რომელსაც ემბარგო გაუქმდეს. Მაგრამ შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში. Არის თუ არა ეს ემბარგო რუსების ხელში ის ინსტრუმენტი, რომელიც გადამწყვეტ გავლენას იქონიებს საქართველოს ეკონომიკაზე? უჭირავთ თუ არა ხელში რუსებს ის ბერკეტი, რომლის გამო ჩვენ უნდა დავთვოთ ძალიან ბევრი რამ, დავთვოთ ქვეყნის ეროვნული ინტერესები? ღირს კი ეს ამ ემბარგოს მოხსნა იმათ, რომ დღეს ვისაუბროთ ევრაზიულ კავშირზე და ამით დავაბნიოთ ყველა ჩვენი მეგობარი, გამოუშვათ რუსეთის ჯაშუშები, გამოუქმოთ ოკუპაციის კანონი, შევასუსტოთ საერთაშორისო ზეწოლა რუსეთზე და ვთქვათ, რომ საქართველო აღარ უნდა იყოს პრობლემა დასავლეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობაში. ვისაუბროთ ჟენევის ფორმატის ჩანაცვლებაზე ლიმასოლის ფორმატით, პრიმაკოვის აგარაკზე, ბაასით, სხვადასხვა საკითხებზე. ნამდვილად არღის. ყველანაირი ემოციების გარეშე შევხედოთ მხოლოდ ციფრებს. Და მე მინდა გიჩვენოთ, რომ ძირითადი საექსპორტო მაჩვენებლებით, იქ სადაც რუსეთი ყველაზე მეტად ცდილობდა საქართველოს დაზარალებას, ეს არ გამოუვიდა. Არც მინერალურ წყლებში, თუ განვიხილავთ ლიტრებით ექსპორტ საქართველოდან 2003-2012 წელი, არც მინერალური წყლები დოლარების გამოხატულებაში, არც ნატურალური ღვინის კუთხით არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ ქართველი მეწარმეების ძალიან მობილური, ასე ვთქვათ, მოქმედების შედეგად და მთავრობის სწორი პოლიტიკით მოხდა დივერსიფიცირება ბაზრების, არც ნატურალური ღვინო დოლარების გამოხატულებაში, რომელიც ასევე ძალიან მკვეთრად გაიზარდა, არც სპირტიანი სასმელების, დაგთხოვთ ეს სლაიდები, ჩქარა გავიაროთ, არც ერთად შეწონილი მინერალური წყალი, ალკოჰოლიანი სასმელები მთლიანად ექსპორტის მიმართულებით. იქ სადაც რუსეთი ფიქრობდა, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის მნიშვნელოვან ნაწილს 2-3% საქართველოს ჩამოაკლებდა და ქვეყნის ეკონომიკას იმდენად დააზარალებდა, რომ საქართველო ყველაფერზე მზად იქნებოდა, არცერთი ამ მიმართულებით რუსეთს არ გამოუვიდა საქართველოს განვითარების შეფერხება. რა თქმა უნდა, ემბარგოს მოხსნა დამატებით შემოსავალს მოიტანს. Მაგრამ რა შემოსავალზეა ლაპარაკი? Არის თუ არა ეს შემოსავალი საპირწონე იმისა, რასაც ჰქვია ქვეყნის თავისუფლება, იმისა, რასაც ჰქვია ქვეყნის სიარული ევროკავშირისკენ, ნატოსკენ, ქვეყნის სიარული დასავლეთისკენ? რა თქმა უნდა, ეს ერთმანეთის საპირწონეები არ არის და სწორედ ამ პოზიციებით უნდა შევიდეთ ყოველთვის რუსეთთან მოლაპარაკებაში, როცა რაღაცაზე ვესაუბრებით. იმიტომ რომ სულებით ცხადია, რომ რუსეთი ამ ბერკეტს იყენებს პოლიტიკურ ბერკეტად. რუსეთს ეს ბერკეტი გამოყენებული აქვს როგორც კაუჭი და ამ კაუჭით მიათრებს ქვეყნებს თავისაკენ. და განვიხილოთ კონკრეტული მაგალითები, მე მინდა მოლდოვის მაგალითი განვიხილოთ. სამჯერ მოახდინა რუსეთმა მოლდოვის ემბარგოიზაცია, მთლიანი ემბარგო შემოღება მოლდოვის პროდუქტებზე. 2006 წელს აგრძელეს ალკოჰოლური სასმელები, იმიტომ რომ დიპლომატიური ურთიერთობები გაუარეს თამაშინ. 2010 წელს არჩევნების წინ შეაფერხეს მოლდოვური პროდუქტები და ახლა, როცა მოლდოვა ჩვენსავით ასოცირების ხელშეკრულებაზე მუშაობს ევროპასთან, ახლაც ეს ბერკეტი გამოყენებულია როგორც პოლიტიკური ბერკეტი ქვეყნის დაზარალებისა. ნახოთ ბელორუსიის მაგალითი, რომელმაც დათმო ყველაფერი, ისე დათმობაც შეიძლება ამ ქვეყანაზე. 95 წელი მეგობრობის და თანამშრომლობის ქარტია, 96 წელი რუსეთის და ბელორუსიის კავშირი, 2010 წელი საბაჟო კავშირი, ერთიანი ეკონომიკური სივრცე 2012 წელი, მოსკოვის მიერ ყველა შეთავაზებულ დოკუმენტზე იქნა ხელი მოწერილი. ამის საპასუხოდ რა მიიღო ბელორუსია? ამის საპასუხოდ ბელორუსია მიიღო გაზის გამორთვა, ამის საპასუხოდ მიიღო ძირითადი სტრატეგიული ობიექტების რუსეთისთვის მიყიდვა და 2009 წელს ისევ ეკონომიკური ბერკეტის გამოყენებით ბელორუსიას თხოვდნენ აფხაზეთზე რუსეთის აღიარებას და იქაც უარის შემთხვევაში ეკონომიკური სანქციები იქნა ბელორუსიის მიმართ გატარებული. რა დათმო უკრაინამ? რამე ხო არ გახსენდებათ? გაუფორმეს, დაუწყეს საუბარი და გაუფორმეს ხელშეკრულება ბაზებზე, დათანხმდნენ ნეფტოგაზის შეწყმას გაზპრომთან, რუსული ენა შემოიღეს სახელმწიფო ენად და სტრატეგიული დოკუმენტებიდან ყველგან ამოიღეს ნატოსა და ევროკავშირის ხსენება. ამის საპასუხოდ გადადგა რუსეთმა რამე ნაბიჯი? არ გადაუდგავს. 2013 წელს დაბლუკეს წელს აეხლა ასევე
დაკავშირებით ხელშეკრულებასთან, ასოცირების ხელშეკრულებასთან. Და პირდაპირ განცხადება არის მოყვანილი ჩვენს პრეზენტაციაში, სადაც რუსეთის ძალიან მაღალი რანგის ჩინოვნიკი ამბობს, რომ გადაწყვეტილება მიღებული იქნა სწორედ იმიტომ, რომ ევროკავშირისკენ მიდის უკრაინა. Სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა ძალიან ჯანსაღად შევაფასოთ ის პლუსები და მინუსები, რაც აქვს ამ ურთიერთობას. Რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბაზრების გახსნა კარგია. Ოღონდ ეს უნდა მოხდეს იმ ფონზე, როცა საქართველო არისაუბრებს ევრაზიულ კავშირზე, თავის საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტზე შოკში არ ჩააგდებს ყველა თავის მეგობარს, როცა ისაუბრებს იმაზე, რომ ოდეკაპეს წევრი სომხეთის საგარეო პოლიტიკა არის ჩვენთვის სამაგალითო, როცა არ გამოუშვებს რუსეთის ჯაშუშებს, როცა უყურადღებოდ არ მოეკიდება საკუთარ მოქალაქეებს, რომელიც რუსეთში არიან დაპატიმრებული საქართველოს მხარეს მუშაობის ბრალდებით, როცა არ დათმობს ყველა იმ პოზიციას, რომელიც გააჩნია საქართველოს. Უნდა გარკვევით ითქვას, რომ ყველაზე მოკლე გზა მშვიდობისკენ არის დათმობა და კაპიტულაცია, მაგრამ ეს არ იქნება ღირსეული მშვიდობა. ღირსეული მშვიდობა მიიღწევა ბრძოლით, ამ ბრძოლის ფონზე ჩვენ უნდა გავხდეთ ნატოს წევრები, უნდა გავხდეთ ევროკავშირის წევრები და მხოლოდ ამ შემთხვევაში გვექნება ჩვენ ნორმალური ურთიერთობა რუსეთთან.